გამოგზა რუხაძის ინგლისური ენის კლასი დამწყებისთვის. This is English on GPR, the Georgian Public Radio. I am Nugzar Rukhadze, your teacher of English, on the radio. Ladies and gentlemen, how do you do? Gamarjoba. Etershia sazogadoebrivi radios inglisurianis kursi damtsqebistvis. წარმოგიდგენ ჯეკის და ჯილის საუბარს, რომელიც წინა გაკვეთილზე შედგა. თარგმანის გარეშე, რა თქმა უნდა. How many irregular verbs do you know? I know many. Do you know many? How? Why are you reacting as if I do not know English? If you know these verbs, please begin to pronounce all of them. No, I will not. First, I will walk a little. When you come, please bring the list of irregular verbs. Okay, I will, but why? Because I want to look at it. Very well. Now, I have a question to ask. As you want. Do you know definite and indefinite articles? Yes, I do. What are they? A, an, the. That is good. Very good. Whoops! ერთი ახალი სიტყვა გამოგჩენია წინა გაკვეთილზე ამ დიალოგიდან. List. Sia. List. L-I-S-T. კიდევ ერთხელ. L-I-S-T. List. Sia. 275 სიტყვა მოსმენილი დიალოგიდან ერთ-ერთ წინადადებას მოგიყვან მაგალითად. Please bring the list of irregular verbs. მოიტანა გეთაყვა არაწესიერი ზმნების სია. Please bring the list of irregular verbs. აი კიდევ ერთი მაგალითი. On the list. სიაში. On the list. On the list. სიტყვა on წინდებულია და ნიშნავს ze. On. Ze. On. O. N. O. N. On. Ze. Oras samotzda meukse nomeri. Tumsa, am shemtkhovashi is nishnavs shi, siashi. On the list. Akve shegakhsaneb tsindebuls in. I N. In. Rats ekvivalentia ქართული თანდებულისა ში. ეს 46-ე სიტყვა იყო შენს ვოკებულარში. 46. სიტყვები დანომრილი თუ გაქვს, ჩაიხედე სიტყვაში და დაინახავ. ერთი სიტყვით ინგლისური წინდებულები on და in შეესაბამება ქართულ თანდებულებს ze და ში. მაგალითად, for example, on the table მაგიდაზე. ან in the desk საწერ მაგიდაში. გაიმეორე, on the table მაგიდაზე, in the desk საწერ მაგიდაში. Once again, on the table, in the desk. წინდებულებზე ჩამოვარდა სიტყვა და კიდევ ორი ინგლისური წინდებული ავიღოთ დღეს და მოუნახოთ მათ შესაბამისი ქართული თანდებულები. წინდებული at, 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 tan, at. 267 სიტყვა tan. მაგალითად, for example, at the table მაგიდასთან, at the desk საწერ მაგიდასთან, მერხთან. გაიმეორე, at the table, at the desk. Once again, at the table, at the desk. შემდეგი სიტყვა წინდებული under, under, kvesh, under, u, n, d, e, r, under, u, n, d, e, r, under, kvesh, oras samotzda mervea. Magalitat, for example, under the table, magidis kvesh,
under the desk. საწერი მაგიდის ქვეშ. გაი მეორე. Under the table. Under the desk. Once again. Under the table. Under the desk. ახლა ყოველივე ამას დავამატოთ ორი ახალი არაწესიერი ზმნა. To eat, ჭამა, და to drink, სმა. Eat and drink, ჭამა და სმა. გაი მეორე, eat and drink. The new English word, the verb to eat, ჭამა. Eat. E A T. კიდევ ერთხელ, E A T. Eat, ჭამა. 269. იქვე. იგივე ნომერ სიტყვას დაუსვი ტირე და მიეწერე ამავე ზმნის დანარჩენი სამი ფორმა. 269 ნომერს. To eat. ამ ზმნის პირველი ფორმა იყო, ანუ ინფინიტივი. ამავე ზმნის მეორე ფორმა eat. ად ნამყოში. Eat. A T E. A T E. Eight. წარსული ეს. ახლა მესამე ფორმა მიაწერე იქვე ტირეთი. Eaten. E A T E N. კიდევ ერთხელ E A T E N. Eaten. და მეოთხე ფორმა eating. E A T I N G. კიდევ ერთხელ E A T-I-N-G. Eating. Tliana radaitsera 269 nomris gasvriva mishedegat. Chaikhede nazershi da mitkhari. To eat. Tire. Ate. Tire. Eaten. Tire. Eating. Once again. To eat. Ate. Eaten. Eating. Natkomi maqs da gimeoreb. Aratsesier zmnebs qoveltvis ასე ჩავწერთ ხოლმე, ოთხივე ფორმაში. წესიერს არა, რადგან წესიერ ზმნათა ფორმები ადვილად დასამახსოვრებელია. მხოლოდ ნაწილაკი ED ემატება მეორე და მესამე ფორმაში და ნაწილაკი ING ING მეოთხე ფორმაში. შემდეგი ზმნა one more new English word, the verb to drink. დალევა, სმა. Drink. D R I N K. D R I N K. Drink. Daleva. Oras samozdamiate sitwa. Amave nomris gasuri daizereba. Amave zmnis meore mesameda meotke formebi. Da ertmanetisgan gamoiqopa tireebit. Meore forma. Drank. D R A N K. კიდევ ერთხელ D R A N K drank. მესამე ფორმა drunk. D R U N K. კიდევ ერთხელ D R U N K drunk. და მეოთხე ფორმა drinking. Drinking. D R I N K I N G. იგი ing მიემატება ING მეტი არაფერი. თავიდან ბოლომდე To drink, drank, drunk, drinking. Once again, კიდევ ერთხელ. To drink, drank, drunk, drinking. ნუგზა რუხაძის ინგლისური ენის კლასი დამწყებისთვის. ახლა მაგალითებით განვამტკიცოთ შეძენილი ცოდნა. რით დავიწყოთ? დავიწყოთ ზმნით to eat. და მაგალითებში ჩავრთოთ ნასწავლი წინდებულები. Are you ready? Very good. Let's start. ვიწყებ და არაფერი გამოგრჩეს. თან იმეორე ჩემი ნათქვამი. ხმამაღლა და გარკვევით. I eat an apple a day. დღეში ერთ ვაშლს ვჭამ. გაიმეორე. I eat an apple a day. Once again, უფრო ჩქარაგეთყვი და უფრო ბუნებრივად. I eat an apple a day. I eat an apple a day. I eat an apple a day. დღეში ერთ ვაშლს ვჭამ. რომელ დროშია ეს ნათქვამი?
აწმყო მარტივში. Present simple. გადამიყვანე წარსულში. ცოცხლად. I მერე ate მერე an apple მერე yesterday. რა გამოვიდა? მე ვაშლი ვჭამე გუშინ. ეს რომელი დრო იყო? ნამყო მარტივი. Past simple. ზმნის რომელი ფორმა გამოვიყენეთ? მეორე. Ate. I ate an apple yesterday. ახლა გადამიყვანე მყოფადში. Future simple. თამამად. I shall eat an apple tomorrow. მე შევჭამ ვაშლს ხვალ. I shall eat an apple tomorrow. თუმცა ასევე შეგიძლია თქვა, I will eat an apple tomorrow. და ეს შეცდომა არ იქნება პირიქით ენაში გაჩენილ ამ ახალ ტენდენციას განამტკიცებ მხოლოდ. ახლა აწმყო მიმდინარეში გადამიყვანე. Present continuous. რა დუნდა ამდენი ფიქრი ამას? I am eating an apple now. მე ვჭამ ვაშლს ახლა. I am eating an apple now. აქ რომელი ფორმა გამოვიყენეთ ზმნისა? მეოთხე. Eating. I am eating. I am eating an apple. I am eating an apple now. თუ დააგვირდი, ყველა ფორმა გამოვიყენეთ გარდა მესამისა. Eaten. ნაჭამი. Eaten. ვერ გამოვიყენეთ მხოლოდ იმიტომ, რომ ჯერ ის დრო არ გვისწავლია, რომელშიც ამ ფორმას იყენებენ. არადა ძალიან საინტერესო და საჭირო გრამატიკული დროა. გითხრა რომელია? გითხრა? კარგი, გეტყვი. ოღონდ ამას ისე გეტყვი, უბრალოდ. დამახსოვრება არაა საჭირო დღეს. დღეს ისედაც გადაგტვირთე ერთი სიტყვით. დროს, რომელშიც ზმნის მეოთხე ფორმას იყენებენ, ჰქვია perfect tenses. სრული დროები. Perfect tenses. Present perfect. Past perfect. Future perfect. Perfect სრულს ნიშნავს, დასრულებულს. თუ გინდა ჩაწერე ეს სიტყვა როგორც ახალი, საქმეს წინ წაიგდებ. მაინც შენი სასწავლია. არა, გრამატიკული დრო კი არ უნდა ისწავლო დღეს. უბრალოდ სიტყვის მნიშვნელობა და სპელინგი ჩაწერე და მეტი არაფერი და კანონიერი ნომერი მიანიჭე სიტყვაში. მაშ ასე. The new English word perfect. სრული. Perfect. P E R F E C T. კიდევ ერთხელ შემოწმე თავი. P E R F E C T. Perfect. სრული. 271 სიტყვა. კიდევ ერთხელ შეგახსენებ იმ ახალ დროებს, რომელიც უნდა მალე გასწავლო, რომელსაც ეწოდება present perfect, past perfect, future perfect. არც იცი რა საინტერესო რამგელი სამ დროების სახით, თუმცა ოდნავ რთული და ძნელად გასაგები. მეორე ზმნა იყო to drink. I drink very little. მე ვსვამ ძალიან ცოტას. I drank much yesterday. გუშინ ბევრი დავლიე. I will not drink tomorrow. მე არ დავლებ ხვალ. I am drinking now. მე ვსვამ ახლა. ამ შემთხვევაში თავად გაარკვიე დროები ჩემი დახმარების გარეშე. უფრო მეტიც, მოიყვანე ანალოგიური მაგალითები ჩემგან დამოუკიდებლად. დღეს ამით დავასრულოთ. დიდი მადლობა. That's all today. Thank you very much. This is English on GPR, the Georgian Public Radio. I am Nukzaro Khadze, your teacher of English on the radio. Thank you and goodbye now. ნუგზა რუხაძის ინგლისური ენის კლასი დამწყებისთვის.